მშვიდობის პატიმრობამ რადიო მსმენელებო და ონლაინ მაყურებლებო. ეთერშია რადიო საქართველოს ხმა, გადაცემა უფლებადამცველის საათი. მე რადიო საქართველოს ხმის წამყვანი ჟურნალისტი ზაზა დავითაია გახლავართ. ჩემი სტუმარი იქნება ადვოკატი, ცნობილი ადვოკატი და უფლებადამცველი ქელა ნიკოლაიშვილი, ხოლო ჩვენი საუბრის თემა მეტად მნიშვნელოვან გარემოებას შეეხება. არსებობს ადამიანი, რომელსაც უვადო პატიმრობა აქვს მისჯილი მკვლელობისთვის, რაც მას არ ჩაუდენია და რომ არ ჩაუდენია ეს პროკურატურის ახალმა გამოძიებამ უკვე დაადგინა, თუმცა საქმე არ გადაეცა სასამართლოს. 14 წლის განმავლობაში ეს ადამიანი იმყოფება ციხეში, მან ვერ აიტანა, რომ საქმე კვლავ ჭიანურდება და 8 ნოემბერს გამოაცხადა სასიკვდილო შიმშილობა. ეს ადამიანი გახლავთ უვადო პატიმრობამისჯილი თემურ, იგივე ბაჩო შარაშენიძე, რომელიც როგორც მოგახსენეთ უკვე 14 წელია იმყოფება ციხეში და საჟილ სიხდის არ ჩადენილი დანაშაულისთვის, ზურაბ ზუბადალაშვილის მკვლელობისთვის. ბაჩოს მდგომარეობა მძიმდება, დღეს მისი შიმშილობის 27 დღეა. მისი ჯანმრთელობის რესურსი უკვე ამოწურული არის, შეიძლება ტრაგიკული შედეგი ნებისმიერ დღეს დადგეს და ბატონი გელა ნიკოლაიშვილი გვესაუბრება იმ საქმესთან დაკავშირებით, რაც ბაჩოს გარშემო არსებობს. ბატონო გელა, პირველ რიგში დავიწყოთ ჩვენ დანაშაულის ხასიათიდან და ფორმიდან. რა დაბრალდა თემურ ბაჩო შარაშენიძეს? მე მოკლედ უკვე მოვახსენე ჩვენს მსმენელს, რომ ის საჟილ სიხდის მკვლელობისთვის. მოგესალმებით თქვენ და თქვენ მსმენელებს. ბაჩო შარაშენიძეს მსჯავრი დაედო 2003 წლის 15 სექტემბერს განხორციელებულ მკვლელობაში. ამ დღეს მოკლეს ზურაბ ზუბადალაშვილი და ეს იყო შეკვეთილი მკვლელობა. ნამდვილად და გამოძიებამ ეს დაადგინა კიდევაც, შემკვეთიც დაადგინა, რევას ჩაჩუა მისი სიმამრი. იქ ახლა რატო როგორ სიმამრი აღმოჩნდა შემკვეთი? დიახ, სიმამრი აღმოჩნდა შემკვეთი, რომელიც გასამართლდა, მრავალწლიანი პატიმრობა შეეფარდა, დღეს ის გარდაცვლილია, ციხეში გარდაიცვალა. ასევე გასამართლდნენ სხვა პირები, რომლებიც ამ შეკვეთაში მონაწილეობდნენ, თუმცა იმის გამო და იმ მიზნით, რომ თვითონ პასუხისმგებლობა აერიდებინათ თავიდან, ან შეემსუბუქებინათ, რამდენიმე პირმა მისცა ჩვენება, რომ თითქოს მათ ისინი აღიარებდნენ, რომ შეკვეთა თვითონ მიიღეს, მაგრამ შემდეგ თითქოს გავიდნენ ამ საქმიდან და საბოლოო ჯამში ერთ-ერთი პირი ამბობდა, რომ მე საბოლოო ჯამში ვთხოვე, უпростоრად მოუყევი ბაჩო შარაშენიძეს, რომელიც ჩემი ბავშვობის დროინდელი ნაცნობი იყო, არც მეგობარი, არც ნათესავი, უბრალოდ მეზობელი იყო და 11 წელი არ მქონია მასთან შეხვედრაო და რომ მოუყევი ესო, უთხარიო, რომ აი ვერც ვასრულებო ამ შეკვეთას, ფულიც აღარ მაქვს $2000 რაც გადაგვიხადესო ამისთვისო და ამიტომ რა ვიცი, აი ისეთ ძიმენ დღეში ვარ და იმანო მითხრაო, რომ მოეცა კაცო, ეგ რა არის, მე ავიღებ და მე მოვკლავ მომეცე 6 პისტოლეტი, რომელიც მოგწესო. აი ეს არის. მე რამდენადაც ვიცი, ბაჩო შარაშენიძე, იგივე თემურ შარაშენიძე, საკმაოდ მდიდარი ოჯახის წარმომადგენელი ბრძანდება, ის ბიზნესმენი იყო და რამდენად რეალურია, რომ ეგ არის ასეთ ანაზღაურებას დათანხმებოდა. ეგ არის ისტორია, უფრო მეტად მოსალოდნელი შეიძლება ყოფილიყო, რომ თუ მართლა შეეცოდებოდა ჯერ ახლა ბავშვობის შემდეგ უნახავ ადამიანს ახლა რომელიც მიდის და აი მე ვერ მოვკალი და სრულად უცნობი ადამიანი მოდი შენ მოკალიო, არც ფსთავაზობ, თითქოს თვითონ შესთავაზ აქეთ ბაჩო. თუ რაღაცა დახმარება უნდა, უფრო ლოგიკურია, რომ ამ ადამიანს ამოეღო ჯიბიდან $2000, ან 3000, ან 1000, არა და 1000 ქონდა მარტო დასაბრუნებელი, 1000 მეორემ თითქოს დააბრუნა. და მე უთხრა თქვა, რომ დაანებე თავი ეგ პისტოლეტს დაუბრუნე და აჰა შენ $1000 დაუბრუნე და ისინი შეგეშობიან, რომ მithumetes ბაჩო შარაშენიძეს ამ დროს ქონდა ძალიან წარმატებული მდიდარი კომპანია, ლიფტების კავშირის კომპანია, მან გამოიგონა ეს ლიფტების პატენტიც აქვს აღებული, აი ჩვენ 5 თეთრიანი და 10 თეთრიანით სარგებლობთ, აი ის მოწყობილობა დღემდე მას აქვს დაპატენტებული და მხოლოდ მონოპოლისტი იყო და კვირაში ქონდა მას თუ რამდენიმე დღეში არა 2 და 3000
$2,000 შემოსავალი და ბუნებრივია იმისთვის რომ მომეცი $2,000 და თან $1,000 და მე შევასრულებ ამ მკვლელობას, ეს არის საერთოდ ლოგიკას კი არა ნებისმიერ აზრს მოკლებული. ბატონო ბაჩო შარაშენიძეს საკმაოდ დიდი დამსახურებები აქვს სამშობლოს წინაშე. ის არის სპეც რაზმები და სამშობლოს ტერიტორიული მთლიანობისთვის ბრძოლებშიც აქვს მიღებული მონაწილეობა. და დამსახურებული ჯილდოებიც აქვს მიღებული აფხაზეთის ომში მონაწილეობდა და სპეცრაზმის წევრი იყო, როგორც თქვენ ბრძანეთ და რა ვიცი, საკმაოდ მომზადებული. მას ესე იგი დააპატიმრეს სააკაშვილის რეჟიმის პერიოდში 2004 წელს და როდის მიუსაჯეს უვადო პატიმრობა? უვადო პატიმრობა მას მიუსაჯეს 2009 წელს. იმ 2004 წელსაც სრულიად სხვა საქმისთვის დააპატიმრეს, რომელიც მოხდა 1996 წელს და 94 წელს. აი დაახლოებით 10 თუ 8 წელი იყო უკვე გასული, ის საქმე უკვე დახურულიც იყო. იძული აუცილებელი მოგერების ფარგლებიც იყო დადგენილი, მაგრამ სწორედ იმიტომ რომ იქ იყო ბაჩო შარაშენიძის მიმართ რაღაც პირადი ინტერესები, უпростоრედ ბიზნეს ინტერესები, კომერციული ინტერესები, რომ მისი ეს ლიფტის კომპანია ჩაიგდოთ ხელში და ნაწილობრივ ეს მოახერხეს კიდეც სხვა ლიფტის თბილ ლიფტის წარმომადგენლები ედავებოდნენ, სასამართლო დავებიც ჰქონდათ და ამის შემდეგ მთლიანად ჩაიგდეს ფაქტიურად მისი ეს კომპანია და აქედან გამომდინარე დიდი ეჭვი არის რომ მაგ დროს ის სხვა საქმეზე 2004-ში დააპატიმრეს, რომელზეც 9 წელი მიუსაჯეს და ის 9 წელი უკვე 2013 წელს გავიდა და აი 2009 წელს ზუსტად 8 წლის ომის დროს ის აფხაზეთ იმაში ცხინვალში ემზადებოდა საბრძოლველად წასასვლელად ციხიდან, იმიტომ რომ მაშინ ყოფილი თანამშრომლებისთვის გამოაცხადეს რომ ვინც წავა ციხიდან თანახმა იბრძოლოს ცხინვალში ამ ომში რუსეთ-საქართველოს ომში შეეცადებოდა საჯანიმო ბატალიონი. ხო, დაახლოებით და მაგრამ ის ჯერთი ომი მალევე დამთავრდა იქ რა წაიყვანეს. ხო და ამიტომ ერთი სიტყვით 9 წელს უკვე 2009 წელს მას წაუყენეს ახალი ბრალი, აი ეს ბრალი, რომელიც 2003 წლის 15 სექტემბრის მკვლელობას გულისხმობს ზურაბ ზუბადალაშვილის მკვლელობას. მოტივაცია სრულიად ლოგიკურია, რომელიც თქვენ დაასახელეთ, იმიტომ რომ წარმატებული ბიზნესმენისთვის ბიზნესის ასე ვთქვათ წასართმევად თან იმ წლებში მოგეხსენებათ ის რა წლები იყო, ალბათ ყველაზე საუკეთესო საშუალება იყო ადამიანი ციხეში გამოგემწვია ძლიერი პატრონების დახმარებით და შემდეგ უკვე ყველაფერი დატრიალდა. მეთონდეს იქ ფიგურირებს მამუკა გვარამია, რომელიც იყო მისი მოპირისპირე მხარეს, მამუკა გვარამია თბილისის პროკურორი იყო და იქ ძალიან ცუდი როლი ითამაშა, დიდი ალბათობით მან შეუწყო ხელი, ახლა მე მტკიცებით ფორმაში არ შეგვიძლია ვთქვა, მაგრამ ძალიან დიდი ეჭვი არსებობს, რომ მან შეუწყო ხელი ამ ყველაფერს, მის დაჭერას 2004 წელსში და უთხრა კიდევაც მის კონკურენტს, რომ რაღაც შეგვპირდი ხო შეგისრულეო, რომ აგერ მოგაცილებ ეს კაცი. ბატონო, მე ვიცი რომ ეს საქმე არის ახალი პროკურატურის ახალი დეპარტამენტის მხრიდან გამოძიებული, მაგრამ ვიდრე მე გადავიდოდე იმ გამოძიების ახალ დეტალებზე თუ რა დაადგინა პროკურატურის ახალმა დეპარტამენტმა ამ ახალი გამოძიების დროს მე მინდა თქვენ გკითხოთ ბაჩო შარაშენიძის ჯანმრთელობის შესახებ და აქვე მინდა ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს სიურპრიზის სახით უთხრა რომ მე დღეს დამირეკა თემურ შარაშენიძემ, ბაჩო შარაშენიძემ და ჩამაწერინა ტელეფონზე გდანის მერვე ციხის საკნიდან დამირეკა და ჩამაწერინა მიმართვა, რომელსაც მე მოვასმენინებ თქვენი ნებართვით ჩვენს მაყურებლებს და მსმენელებს მას შემდეგ რაც თქვენ გვეტყვით თქვენ საკმაოდ მისი ჯანმრთელობა. გუშინინახულე ბოლოს ძალიან მძიმედ არის უჭერს გადაადგილება, უჭერს საუბარი, ცოტა რამდენიმე წინადადებას რო იტყვის მე ისვენებს და გადაადგილებაც უკვე დაახლოებით 20 კილომდე დაკლებული აქვს წონაში და რა ვიცი მძიმედ არის საკმაოდ და არა და რამდენად არ ვცდილობ რომ ან შევაწყვეტინო ან თუნდაც რაღაცა წვენების მიღებაზე გადავიყვანო ის ამბობს რომ აზრი აღარ აქვს თუ მე ჩემს სიმართლეს ვერ გავიტან მკვლელის სახელი მაინც აღარ მექნება და ამით მაინც დავამტკიცებ ჩემ უდანაშაულობას. მართლაც მას არაფერი არ აქვს დარჩენილი მეტი, იმიტომ რომ უვადო პატიმრობა აქვს მისშილი და მოგეხსენებათ ციხეში უვადოდ ყოფნა უდანაშაულო ადამიანისთვის რა რიგზნელია. ბატონო გელა, მოდით მოვასმენინოთ ახლა ჩვენს მსმენელებს ბაჩოს მიმართვა და შემდეგ ვისაუბროთ უკვე. ჩემთვისაც სიურპრიზია მინდა ვთქვა არც წუთით.
გაიგოს ჩემი პოზიცია იმ შემთხვევაში თუ მე ვეღარ შევძლებ კონტაქტზე გასვლას 2000 წლიდან ვიხდი სასჯელს არ ჩადენილი დანაშაულისათვის 2012 წლიდან ქართული ოცნების მიერ შევიდებულ სამართლიანობის აღდგენას მე ყოველ დღე 2016 წელს მიმართა პროკურატურას ახლად შექმნილ დეპარტამენტს ირაკლინა და შიშის ხელმძღვანელობით ჩემი საქმის გადასინჯვის თაობაზე 2 წელი და 5 თვე მოუნდა პროკურატურას რომ სრულყოფილად გამოეძიებინა ჩემი საქმე თუმცა ამ 2 წლის მანძილზე მხოლოდ 3 დღის განმავლობაში თუ უმუშავია გამოძიებას ჩემ საქმეზე დანარჩენი დრო ხელად გადაიღა მოწმეების ჩვენებებით საკამოძიებო ექსპერიმენტით და კომპლექსური ექსპერტიზის მეშვეობით 2018 წლის ივლისში უკვე დამტკიცდა რომ მე ვიხდი სასჯელს არ ჩადენილი დანაშაულის გამო დღემდე ხდება ხელოვნურად ჩემი საქმის განზრახ გაჭიანურება და პროკურატურა ყველა ღონეს ხმარობს რომ მე სამართალი არ აღმიდგეს 2018 წლის 7 ნოემბერს იმედი სანქციზე გასულმა რეპორტაჟმა სადაც ირაკლინა და შიშმა წარუდგინეს საზოგადოებას გამოძიებული სისხლის სამართლის 4 საქმე გადასახდა სასამართლოში დამამართლებელი განაჩენის მოთხოვნით გამიმხარა საბოლოო თეჯი იმისა რომ ჩემს მიმართ პროკურატურა არ აპირებს სამართლიანობის აღდგენას ვინაიდან სასამართლოში გადასახსავნის საქმეების ჯორი არც ჩემი გოგრიმა და არც ჩემი სისხლის სამართლის საქმე არ იყო ნახსენები სამართლებრივი კუთხით თუ რატომ დაიბლოკა ჩემი საქმე ამის მიზეზს მე ვერ ვპოულობ მე ამომეწურა მოთმინება დამკარგი იმედი ჩემო სიცოცხლემ დაკარგა ყველანაირი ფასი ხოლო მკვლელი სახელით არსებობას მე ვეღარ მოვიძმენ შემოხსენებული მოტივიდან გამომდინარე მე გამოვაცხადე რომ შიმშილობა სიკვდილამდე და ჩემი სიკვდილი იყოს ნაციონალური მოძრაობის და ქართული ოცნების კოაბიტაციური ერთობის გისარზე ბოლოს კი მინდა დავამატო ის რომ ჩემი კატეგორიული თხოვნა იყო ზაზა დავითაიასთან ჩემი შიმშილობის ამბავი არ გაეხმაურებინა საპრეზიდენტო არჩევნების დამთავრებამდე რაც ჩემი ამბით რამენაირად მაინც არის სარგებლა ნაციონალურ მოძრაობას დიდი პატივისცემით და სიყვარულით ქართულ საზოგადოებასთან უკანონო უვადო ჩაუდენია ბაჩო ანუ თემურ შარაშენიძე 5 დეკემბერი 2018 წელი ნომერ 1 ბრიტანიის პენიტენციური დაწესებულება მადლობა ბაჩოს ამ ინფორმაციისთვის ბატონო გელა ჩვენ შიმშილობის ბევრი მრავალი აქციის შესახებ გვსმენია და არ გვსმენია საქართველოში ყოველ შემთხვევაში რომ ადამიანს დაეწყოს შიმშილობა რომელიც დაესრულებინოს სიკვდილით თქვენ მე პირადად ავიცნობ თემურ შარაშენიძეს მასთან შენახვედრი არ ვარ მხოლოდ და მხოლოდ სატელეფონო ურთიერთობა როცა ციხის საგნიდან მისთვის გავკუთვნილ დროს სარგებლობს და ჩემთან რეკავს როგორც უფლებადამცველთან და ჟურნალისტთან თქვენ მას უფრო უკეთ იცნობთ იმიტომ რომ წლების განმავლობაში გაქვთ როგორც თქვენს დაცვის ქვეშ ყოფთან კონტაქტი როგორ ფიქრობთ მისი ხასიათიდან მისი წარსულიდან გამომდინარე შეძლებს ის ღმერთთან უქნას რომ ეს აქცია ბოლომდე მიიყვანოს და პრეცედენტი შექმნას მოშიმშილის სიკვდილის დიახ მე თითქმის 10 წელია უკვე მასთან მაქვს სისტემატური კონტაქტი ამ საქმეში მე თითქმის თავიდანვე ვარ ჩართული ახლა მთლად თავიდან არა მაგრამ სულ ცოტა ხნის შემდეგ ალბათ 1-2 თვის შემდეგ ჩავერთე როდესაც ის მას წაუყენეს ეს ბრალი მას სხვა ადვოკატიც ყავდა მე შემიძლია ვთქვა რომ სამწუხაროდ არის ის საფრთხე იქიდან გამომდინარე რომ არ მიეკუთვნება ბაჩო იმ ადამიანთა კატეგორიას რომელიც რაღაცას იტყვის და მერე უკან დაიხევს და ან პატრიარქის თხოვნით ან რაღაცა მიზეზით ან რაღაცა ფუჭი შეპირებით ამას შეწყვეტს მით უმეტეს ახლა ეთყობა ადამიანს რომ ის ასოწარკვეთილია და გადადებული აქვს თავი შეიძლება ითქვას ერთადერთი რაც შეიძლება იყოს მისი სიმშილობის შეწყვეტის საფუძველი
დამცველი რაც ჩემთან საუბარშიც აღნიშნა და მეც ასე მგონია, რომ კონკრეტული რაღაცა შეპირება, ვთქვა, კონკრეტულ ვადებში, თუნდაც ერთ თვეში, თუნდაც ერთ კვირაში, თუნდაც ორ კვირაში, მაგრამ არა განუსაზღვრელად, რომ ჩვენ რას ვითხოვთ ახლა, სასამართლოში წავიდეს ეს საქმე და იქ მერე სასამართლოში 100%-იანად ყველა დარწმუნდება მოსამართლებიდან დაწყებული ყველას ჩათვლით, რომ ნამდვილად ამ საქმეში არათუ პირდაპირ, არამედ არაპირდაპირ მტკიცებულებებიც კი არ არის. და ჩვენ გვეუბნებოდნენ ბოლო ხანს, ესე იგი, ესეთი პასუხია პროკურატურისგან, როდესაც ყველა მოწმე დაიკითხა, ერთი ყველა მოწმეს რომ ამბობ რაღაცა 4, 5, 6 მოწმეა, რომლებიდანაც მხოლოდ ერთი ადამიანი ამბობდა, რომ აი მე რომ იმას ქნეს შემიკვეთეს, მე აი რაც მოვყევი, მე რომ მივედი და მან მითხრა რომ მე მოკლავ და ერთი ახსენებდა მხოლოდ ერთი ადამიანი. დანარჩენი არც ერთი მოწმე არ ამბობდა ამას და ამ ერთმა მოწმემაც თქვა თუ რა განაპირობებდა მის ასეჩვენებას ახალი გამოძიების პროცესში. მეც მომცა ჩვენება. ეს იყო ახალი გარემოება, ხომ? ფაქტობრივად ანუ მოწმეზე ზეწოლა. პროკურატურასაც მიცა ჩვენება ის რომ ვთქვათ მას ემუქრებოდნენ წინააღმდეგ შემთხვევაში მის ოჯახს ემუქრებოდნენ აემუქრებოდა სხვათა შორის არა მარტო ემუქრებოდნენ არა მარტო პროკურატურის და ძალოვანი სტრუქტურის წარმომადგენლები არამედ თვითონ ამ საქმეში გარეული ის ადამიანები ვინც ამ შეკვეთის ისინი ობიექტები იყვნენ ვისაც თვითონ ჰქონდათ მიღებული ეს შეკვეთა და ამით ცდილობდნენ და მიაღწიეს კიდევაც რომ თავისი სასჯელები შეიმსუბუქეს ისინი გრძელვადიან სასჯელებს იხდიდნენ 18 20 4 წელი ჰქონდათ მიჯილი და ერთ-ერთი მათგანი აი დღეს ბოლო მიზეზი რასაც ამბობდნენ რომ ერთ-ერთი მიზეზი იყო ის რომ აი ერთი მოწმე ყავს დასაკითხი. ვინ არის ეს ერთი მოწმე? ეს არის გიორგი ყუფარაძე, რომელიც იმ დროისთვის სასჯელს იხდიდა ორი მისი რა ქვია აზერბაიჯანელი ეროვნების ადამიანის ძმების მოკლისთვის და ჩაბეტონებისთვის, ამიტომ მას ზედმეტ ჩაბეტონებისთვის ბეტონშიკაში არქვეს აი ესეთი ზედმეტ. ანუ ესე იგი ბეტონშიკაში არქვეს თავის საქციელიდან ჩადენის საქციელიდან და ამის შემდეგ ის ორი ადამიანი მოკლა და დააბეტონა ეზოში სადაც დაუდა ბინას 18 თუ 20 წლის სასჯელის მაგივრად ამით მან შეიმსუბუქა სასჯელი როდესაც მან ბაჩო შარაშენიძეს დაადო ხელი და თითქოს თითქოს კი რესაკვე გაახსნევინა იმიტომ რომ რევას ჩაჩუა შემკვეთი იქ ვინც შუამავალი ვინც შეკვეთები ამებმა ყველა მიიღეს სასჯელები მაგრამ რეალურად ვინც განახორციელა ხო მე არ ვიცი ხელს ახლა ვერ დავადებ ვინ განახორციელა მაგრამ ის რომ ყველა გაირიდა დანაშაულისგან თავი და მე ბაჩო შარაშენიძეს დაადეს ხელი რომელიც საერთოდ არც იცნობდა ამ ადამიანებს არც არანაირი კავშირი არ ჰქონდა და აი ეს შარაშენიძე ის ყუფარაძე შემდგომში აღმოჩნდა რომ თავისივე თანამონაწილემ ერთ-ერთმა რომელიც ამ საქმეში იყო ვასილ გოშაძემ ამხილა სხვა დანაშაულის ჩადენაში როდესაც დედაშვილი კვეზერელები მოკლეს და ასევე იმაში კასრში ჩამარხეს და რაღაც მჟავა დაასხეს და მან ეს კასრი აჩვენა და კოჯორის კადრები რო იყო რა ცნობილი. დიახ, ცნობილი 2 წელიწადნახევრის წინ და ეს პიროვნება საბერძნეთში დააპატიმრეს. ეს გოშაძე ახლა სხვა დანაშაულს იხდიდა და ჩარჯდა და ეხლაც იხდის, ხოლო ის დააპატიმრეს 2016 წელს ივნისში. 2016 წელს ივნისის შემდეგ პროკურატურა შეეძლო ან გაეგზავნათ ის თუ ვერ ახერხებდნენ ექსტრადიციას ან სკაიპით დაიკითხათ მაგრამ არა და ის სულ რამდენიმე დღის წინ ერთი კვირის წინ ის კაცი ჩამოიყვანეს როგორც იქნა ექსტრადიცია მოხდა საბერძნეთთან დღეს ის კაცი თბილისის მეროსაპრობილეში ზის და როგორც ჩვენ გვპირდებიან აი ამ დღეებში ამ კვირის ბოლომდე მას დაკითხავენ ანუ ბაჩო შარაშენიძის შიმშილობამ შეიძლება ითქვას შედეგი გამოიღო მოხდა იმ პატიმრის საქართველოში ექსტრადიცია რომლის ასე რომ ვთქვათ სიტყვაზეც იქნება დამოკიდებული შემდგომ უკვე პატიმრის საბოლოო ბედი რომ მე არ ვიცი ახლა ეს ამ შიმშილობამ გამოიწვია შეიძლება ამანაც დააჩქარა თუ დაემთხვა ეს მაგრამ აი ძალიან საერთოდ დაემთხვა იმიტომ რომ 2 წელიწადნახევარი არა იქ იყო ციხეში არ აძლევდნენ თუ არ ითხოვდნენ ესენი და ეხლა უკვე ხო გეუბნებით ერთი კვირის წინ დაახლოებით 5-6 დღის წინ ის გადმოსცეს ოფიციალურად გამოაცხადეს საინფორმაციო საშუალებები და მე როდესაც პროკურორს დაუკავშირდი მან თქვა რომ ამ კვირის ბოლომდე აუცილებლად დაკითხავდა მას. ბაჩო რას ამბობს შეწყვეტ შიმშილობას თუ კი საქმე სასამართლოს გადაეცემა ხო? რა თქმა უნდა. იმიტომ რომ შემდეგ უკვე სასამართლოს პრეროგატივაა ვთქვათ რამდენად ჩათვლის მიზანშეწონილად პროკურატურის დასკვნებს. რა თქმა უნდა, იქ დაიკითხება ყველა მოწმე, იქ ექსპერტების დაიკითხება, რაც თავარია. სასამართლო გამოძიება მოხდება პროკურატურის გამოძიება. რა თქმა უნდა.
რაც და მით უმეტეს ახლა ამ კუპრაძის ჩვენებას არავითარი აზრი არ აქვს ის მხოლოდ ამბობს იმას რომ იმ ძველ ჩვენებებში რომ მეო იმ დიღმელაშვილმეო მითხრაო რომ თურმე უბრალოდ გავიგეო რომ მასო ვიღაცა სპეცნაზელისთვის შეუკვეთიაო ეს მკვლელობაო და იმას განახორციელებენ გვარსაც კი არ ასახელებს და მე ხელმეორე დაკითხვას უწყობენ 43 გვერდიანი დაკითხვა 4 საათიანი და ეგ სიტყვას არ ახსენებს ბაჩო შარაშენიძეზე და ერთი 10 დღის მერე მოყავთ და ხო მე დამავიწყდაო რომ მე თქვაო რომ აი სპეცნაზელი ალბათ ბაჩო შარაშენიძე იყო იმიტომ რომ თან არც იცნობს ახლა გვარდა სახელიც შეიძლება გამოძიებამ უთხრა და ეს იმიტომ რომ მე იდიღმელაშვილს ვიცნობ და ამ თავის წრეში სხვა არავინ არ ყოლია სპეცნაზელი ალბათ ეგ იქნებოდაო. აი სულ ეს არის მისი ჩვენება. დაადასტურებს ამას, არ დაადასტურებს. ახლა ნუ ცხადია რომ ვერ იტყვის, ხო არა, ნამდვილად ეგ იყო, ახლა ვიციო და ამდენი წლის შემდეგ ვამბობ 10 წლის შემდეგ, ხო? არა აქვს არავითარი მნიშვნელობა, მაგრამ რადგანაც ეს საბაბად აქვს პროკურატურას, კი ბატონო დაკითხოს ეს ჩვენ არა გვაქვს არაფერი წინააღმდეგობა. მე ბაჩოს თხოვდი კიდევაც რომ აგერ ბატონო დაკითხავენ ამ დღეებში და შენ შეწყვიტე შიმშილობა. ახლა იმედია ამის შემდეგ მაინც გადააგზავნიან, მაგრამ ნუ აი როცა გავიგებო რომ აპირებენ გადაგზავნასო, თუნდაც ამ დაკითხვის შემდეგ მე მხოლოდ მაშინ შევწყვეტ შიმშილობა. იმედია რომ პროკურატურის მხრიდან ქმედება მოუსწრებს ბაჩო შარაშენიძეს, ახლა 27 დღე ცოტა ნამდვილად არ არის. შიმშილობის ხანგრძლივი აქცია მეც ჩამიტარებია და კარგად ვიცი რომ 27 დღეს უკვე ადამიანი საკმაოდ ცუდად გრძნობს თავს. მით უმეტეს ბატონო გელა მე ვიცი რომ პატიმრის პირადი ჯანმრთელობის მდგომარეობა არ ექვემდებარება გამჟღავნებას, თუმცა მე თემურ შარაშენიძისგან მაქვს ამისი უფლებამოსილება განვაცხადო რომ მას აქვს უმძიმესი დაავადება სიმსივნე და ფაქტობრივად ჩვენ მსმენელს მე ვამცნობ რომ რეალურად სიმსივნიანი უკანონო პატიმარი, რომელსაც სამუდამო პატიმრობა აქვს მისჯილი, თავის ჯანმრთელობას დამატებით აემხელა პრობლემას უქმნის. ბატონო გელა, მოდით ახლა ჩვენ გადავიდეთ ბალისტიკურ ექსპერტიზაზე. მე ვიცი რომ ბალისტიკურმა ექსპერტიზამ, რომელიც უკვე ახალი გამოძიების ფარგლებში ჩატარდა, ანუ ახლახან და რამდენიმე თვის ყირაზე დააყენა საერთოდ ძველი მონაცემები და აქ მაგრამ ისიც თქვათ რომ ძველი მონაცემები შეთხზული არის ან ბაჩო შარაშენიძის ბრალდება ისეთი ჯალათი პროკურორის მხრიდან, მე მაქვს ამის უფლება რომ მასზე ასეთნაირად თქვა, როგორც არის ვინმე დავით ხიზანაიძე, რომელიც სამწუხაროდ კოაპიტაციის წყალობით დღემდე ინარჩუნებს პროკურორის თანამდებობას. მას უამრავი ადამიანი ყავს გაუბედურებული, მე ვიცი რომ პოლიტიკური საქმეებიც აქვს მას შეთხზული, თუმცა სამწუხაროდ ის ინარჩუნებს თანამდებობას. და მე ვიცი რომ დავით ხიზანაიძის შეთხზული საქმე ყირაზე დააყენა პატივცემული ბატონი ირაკლი ნადარეიშვილის ახალი დეპარტამენტის პროკურატურის ახალი დეპარტამენტის ახალმა გამოძიებამ და მადლობა ბატონ ირაკლი ნადარეიშვილის ნამდვილად ღირსეული ადამიანია. რა მოხდა ამ ბალისტიკურ ექსპერტიზაზე? რა დადგინდა ეს ასეთი სენსაცია, რომ ჩაითვალა ეს ახალ გარემოებად? საქმის მასალების მიხედვით იქ არის ესეთი დადასტურებულად ჩათვლილი სასამართლოს მიერ, რომ ღამე 12 პირველი საათისკენ, როდესაც შედის მსხვერპლი სადარბაზოში, იქ ხდება მას მკვლელი 5-ჯერ თუ 6-ჯერ ესვრის ერთმანეთის მიყოლებით და რა იარაღით ბატონო გელა? ხო, ამაშია საქმე. საქმის მასალების მიხედვით ეს არის მაკაროვის სისტემის მაყუჩიანი იარაღი. ძველი გამოძიების მიხედვით, ხო? ძველი გამოძიების და სასამართლოს მიერ დღეს უკვე დღესაც დადასტურებულად რო ითვლება იმის მიხედვით. ნუ ეს მიყოლებით როა ერთმანეთს მიყოლებით ეს იმანაც მეზობლებიც ამბობენ, იქ მეუღლე ახლდა მას და მეუღლემაც იგივე დაადასტურა და საქმე ის არის რომ ჯერ ერთი ტყვიები არის სხვა, არა მაკაროვის ტყვიები. ვერ გავიგე? სხვა იარაღის ტყვიებია, ბრაუნინგის ტყვიებია და ბრაუნინგის ტყვიები, ახლა შეიძლება თუ არა მაკაროვის სისტემის იარაღი. ანუ მაკაროვის სისტემის იარაღით ბრალდების მიხედვით ბაჩო შარაშენიძემ გაისროლა ბრაუნინგის ტყვიები. 5-6 მიჯრით ერთმანეთის მიყოლებით
და ჩვენ ჩავატარეთ საგამოძიებო ექსპერიმენტი, სადაც ორმა თან ერთი პისტოლეტით არა, სამი სხვადასხვა პისტოლეტით, სადაც ორმა პისტოლეტმა საერთოდ ერთ-ერთი ვერ გაისროლა, ხოლო ერთმა გაისროლა ერთი ტყვია ბრაუნინგის და მერე გაჭედა დანარჩენი. ანუ სპეციალისტები ამტკიცებენ, რომ აქ არის შეუსაბამობა და ვერ გაისროლა, თუმცა არის მერე კიდე სხვა ექსპერიმენტი ჩატარდა, სხვა ტყვიები ჩადეს და იქ მიკრონებში რაღაცა სხვაობა შეიძლება იყოს, იმან გაისროლა მიძრით, მაგრამ კარგით, ამას დავანებოთ. თავარი რაც დაადგინა ამ ექსპერტამ, თავარი იყო ის, რომ ბოლოს ექსპერტიზა მართლაც თქვენ ნადარეიშვილის დეპარტამენტის მიერ ჩატარებულმა, რომელმაც შეუკვეთა მონაემაში, რა ქვია, სამხარაულის ექსპერტიზის ბიუროში და მონაწილეობდნენ ჩვენი ექსპერტის, მონაწილეობდა შინაგან საქმეთა სამინისტროს ექსპერტი, ანუ კომპლექსური ექსპერტიზა იყო. მან პირდაპირ დადო, რომ ეს ეხლახან ამოიღეს დაათვალიერეს ის ტყვიები, რომელიც ამოიღეს მოკლული სხეულიდან და ეს ტყვიები აღმოჩნდა 6 ნარეზები ქვია, ნაჭდევიანი, 6 ნაჭდევიანი და ხო მე ვერ ვკოლდი აქამდე ამაში, მაგრამ მე როგორც თვითონვე ექსპერტებმა დაადასტურეს, შეუძლებელია გამორიცხულია, რომ 6 ნარეზიანი, 6 ნაჭდევიანი 6 ჭდეული კონდეს ტყვიას, რომელიცაც ისვრის მაკაროვი. ყველას მაკაროვიდან ნასრულს აქვს 4 ნაჭდევი. აქედან გამომდინარე, ამ ექსპერტიზამ კატეგორიულად დაადასტურა, რომ ეს ტყვიები არ არის გასროლელი მაკაროვის სისტემაში. რას იძლევა ეს ბაჩო შარაშენიძის? ამან დაადასტურა, სულ თავდაყირა დააყენა, იმიტომ რომ ხო აწყობილი მძივი ვიცქოთ, რომ მან სიმამრმა ვინც შეუკვეთა რეზო ჩაჩუამ მისცა ალმატა გრიგოლია იყო მისი ნაცავი, მან გადასცა კილერს, მკვლელს, ხვას, თქვათ დიღმელაშვილს და ყუფარაძეს, შემდეგ იმათ რამდენიმე მცდელობის მიუხედავად ვერ მოახერხეს მოკლა და შემდეგ დიღმელაშვილმა თითქოს გადასცა ეს იარაღი ბაჩო შარაშენიძეს და ამ იარაღით განახორციელა მამკვლელობა. აი ეს აწყობილი სისტემა, ძილივით აწყობილი მთელი ეს ზღაპარი დაინგრა, იმით რომ ექსპერტიზა ამბობს, რომ შეუძლებელია მაკაროვმა გაისროლოს ის ტყვიები, რომლებიც ამოღებულია მოკლული სხეულიდან. ახლა თქვენ შეიძლება იკითხოთ, აი ასე ითხვსებოდა სააგაშვილის რეჟიმის დროს საქმე. ხო, თქვენ შეიძლება იკითხოთ და მსმენელიც იკითხავს, რომ როგორ ამდენი წელი გავიდა და მაშინ რატო არ ჩაატარეს ამ სხეულიდან ამოღებული ტყვიების ექსპერტიზა. საქმეც მაგაშია, რომ იმდენად ზედაპირულად, იმდენად ზერელად მიუდგნენ, იმდენად დაჯერებულები იყვნენ, რომ რა თქმა უნდა ეს ყველა თავის ასე მიიღებდა იქ შეღავათებს და ყველა ამბობდა და ხელსადებდა ზოგი პირდაპირ, ზოგი არაპირდაპირ ბაჩო შარაშენიძეს, რომ ამის ექსპერტიზის ჩატარებაც კი არ უცდიათ. ეს ჩვენ მოვითხოვთ, კიდე კაი შენახული ქონდათ დალუქული ის ტყვიები, რომლებიც გარდაცვლილი სხეულიდან იქნა ამოღებული და ეხლა ჩაატარეს რამდენიმე თვის წინ ეს ექსპერტიზა და აი ამან საბოლოოდ დაადასტურა. ამის შემდეგ, როდესაც აღარც ერთი მოწმე არ ამბობს, ყველა მოწმე ამბობს, როგორი ძალდატანებით მიწეს ჩვენება და ზეწოლი. ექსპერტიზა ამბობს, რომ ეს ტყვია არ იქნება შეუძლებელია იმ პისტოლეტიდან იყოს გასროლილი, რომელიც ბუნებაში არ არსებობს, არ არის აღმოჩენილი. მაგრამ ქვია, რომ მაკაროვის სისტემა. ამის შემდეგ ვინ რა უნდა თქვას და რანაირად უნდა დაადგინოს სასამართლომ, რომ ისევე არის შემხებლობაში ბაჩო შარაშენიძის ამკვლელობასთან, როგორც მე და თქვენ, ან ნებისმიერი სხვა პირი. ბატონო გელა, მე ხა თქვენ პროგნოზირებას ვერ მოგთხოვთ სასამართლო რა გადაწყვეტილებას მიიღებს და ვიცი რომ უფლებამოსილებაც არ აგაქვთ. მით უმეტეს ჩვენ ვიცით რომ ბაჩო შარაშენიძე არის უვადო პატიმარი და ჯერჯერობით საქართველოში მხოლოდ ერთი პრეცედენტია, როცა უვადო პატიმარი გათავისუფლდა და მისი ადვოკატის თქვენ ბრძანდებოდით. შეგვახსენეთ მისი სახელგვარი? გიაგვიჩიანი და ნიკა ჩემია ორი გათავისუფლდა, დიახ. ხო არ გასამდება ნიკა ლომინაძის მკვლელობის გამოიხდინა ისიც 11 წელის ხმა. მე დიდი იმედი მაქვს რომ გასამდება, დიახ, ნამდვილად, იმიტომ რომ აქ კიდევ ამბობ, აი რაც გითხარით, მტკიცებულება საერთოდ არ არის და სასამართლომდე თუ მივა საქმე შეუძლებელია რომელიმე ობიექტურმა მოსამართლემ და თუნდაც სუბიექტურმა მოსამართლემ რაღაცას ხო უნდა დაეყრდნოს რა, არ არის ესეთი რამე, რომელზეც იტყვის რომ ამის გამო მიმაჩნია რომ ეს არის დაუნაშაულება. ძალიან დიდი მადლობა ბატონო გელა, მე ერთადერთი ჩვენს მსმენელებს და მაყურებლებს შევახსენებ, რომ ჩემი Facebook-ის პირად გვერდზე ჩართული არის ბაჩო შარაშენიძის სიცოცხლის მთვლელი, მე ასე დავარქვი. ჩვენ ვითვლით მისი შიმშილობის თითოეულ დღეს, იმიტომ რომ თითოეული დღე შეიძლება ტრაგიკული დასასრულის, სიცოცხლის ტრაგიკული დასასრულის მაუწყებელი გამოდგეს, რის იმედსაც გამოვთქვამ, რომ ასე არ მოხდება. ჩვენ ამის იმედს გვაძლევს ის, რომ ირიბი მოწმე ამ საქმისა, რის გამოც
პროკურატურა საქმის სასამართლოსთვის გადაცემას აჭიანურებდა. მოწმე საბერძნეთიდან უკვე ექსტრადირებულია, ალბათ დღე-დღეზე მას დაკითხავენ და ვინძლო ბაჩო შარაშენიძის შიმშილობის აქციას შეწყდეს იმ მოტივით, რომ შესრულდება მისი მოთხოვნა და პროკურატურა გადასცემს ბოლოს სასამართლოს. მე უბრალოდ ეს დავამატებ, რომ აქ ცოტა ეთიკური მომენტი არის, რომ აქ ლაპარაკი არის რატომ მოხდა, ვინ იყო გარდაცვლილი ზურაბ დალაშვილი, ახლა ბრალდები ისინი თვითონ დაზარალებული მხარე და სხვები სხვადასხვა ინფორმაციებს ავრცელებენ და ამიტომ მე არ მინდა ვთქვა რაიმე ზედმეტი, ვინაიდან სხვადასხვა შეხედულება შეიძლება ქონდეს. ბევრი აქებს ამ ადამიანს გარდაცვლილ, ის ყველა შემთხვევაში არის მსხვერპლი და ამიტომ მის სახელს რა თქმა უნდა გაფრთხილება ჭირდება და მეც ახლა რაღაცა გამოსვლის დროს მომსულია ისე რომ ცოტა ზედმეტი მithქვამს მის იმაზე და ამაზეც შეიძლება მე ოფიციალურადაც მოვიბოდიშო, იმიტომ რომ არ არის სწორი რა თქმა უნდა რომ როდესაც გარდაცვლილ ადამიანზე რაღაცა მithumetes ბატონ ლაერტს ვიცნობთ და ტიპატივს ცემთ მას და მithumetes როდესაც ამისი მტკიცებულებები ჩვენ არა ვარ გარდა იმისა რომ თვითონ მის მეუღლის თუ მისი ოჯახის თუ სხვა იმის მხოლოდ მათი ჩვენებები და ეს მათი პოზიციაა, რასაც ამბობენ, თორე ის კიდევ ამბობს სხვა კუთხით, შეიძლება სხვა კუთხით ვინც იცნობდა იმ ადამიანს, ის უკეთ დადებითად ლაპარაკობდეს. ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება და მე აქვე ისიც მინდა ვთქვა, რომ ალბათ ბაჩო შარაშენიძესთან ერთად სიმართლის გარკვევის ერთ-ერთი მთავარი მსურველი თავად მსხვერპლის მამა, ანუ ბატონი ლაერტ ზუბადალაშვილი უნდა იყოს და მე მას უსურვებ, რომ მალე დაედგინოს სიმართლე. ბოლოს და ბოლოს ვინ მოკლა მისი შვილი. ნუ მთავარია ის აღმოჩნდება, რომ 14 წლის განმავლობაში ციხეში და ის ადამიანი არ მოშედის, რომ უდანაშაულო იჯდეს. ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. მე მინდა ეთერით ჩვენი გადაცემის დასრულებამდე მოუწოდო ბაჩო შარაშენიძეს შეწყვიტოს ეს შიმშილობა, იმიტომ რომ როგორც ჩანს, მისი საქმე მართლაც დასასრულს უახლოვდება. დაიკითხება ის მოწმე, საქმე სასამართლოს გადაეცემა და ბატონი გელა იქნება საქართველოში პირველი ადვოკატი, რომელიც იცავდა სამი ადამიანის ინტერესებს, რომლებსაც ჰქონდათ უვადო პატიმრობა და გათავისუფლდნენ. ალბათ ბაჩო შარაშენიძეს საცხოვრე გამართლდა. ბატონი გელას წინა ორი უვადო პატიმრის წყალი გადაესწრება და სულ მალე მას თავისუფლებაზე ვიხილავთ. მადლობთ. კარგად ზამდებოდეთ.